Gavknaq. Agarts eventebi agar ari. Agarts partiebi erchian ertmanets. Agarts chvenebebi agar ari. Qela ari karantinshi. Bicho, neta is ghamura khalakuri chama tu tiuluri mag deda mo mangana. Ra gavaket. Modi imaze vilaparakeb ra shetsvala korona. Instagram'da şişvel fotoğrafı sağır deben, imitoru koyulat onaşıya momate buli. Haşurşi da Batumşi turiste biz ertnayri rau denu bağa. Kartuli estrada gayrtiyan da magram, emgon job da isek sasalti hopil yuknen. Daba debiş dğeybi yusac gavut am tveşi, zaliyan yapad gamo dixat da ormagat gilot saut. Mevales tuer paulom teha uke itzi sadma ezebo uveç oeli sakşi ikneba. Sol kmars konflikti agar mozdis ocakşi. Սերիալები თუ ფეხბურთი, რა თქმა უნდა სერიალები, იმიტომ რომ ფეხბურთი აღარ არის. ფილიში უკვე ვეჩნი აღდგომა. ძალიან ბევრი რამე გაჩერდა ვირუსის გამო. ჰაერი გასუფთავდა და შესაბამისად ძალიან ბევრი რამე გამოჩნდა. ფილიში გამოჩნდა თურმე ძალიან კარგი ქალაქი ყოფილა. დოლარის კურსი გამოჩნდა მეტად არ გამოჩენილიყო. Okribashi is ori katsi gamochta mzgoli ro elodeba ori katsits da gavedito. Kartul filmshi ro iqo tavshdomari ar gamochenila, ai ek tavshdomarets gamochta. Georgi Vashadze gamochta kide ra ari. A da ai ekha me matqobineben rom Nikameliam gadaustro Vashadzes. Vau, vigatsebi gamochtnen. Hop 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 hop. At at at. Radius da itsa. Ama agonia. Patara gubas sanikidzes gamochta. Utqoba ara igo misham parkit. Da datova. Venetsia ise gasuptavda ro uke delfinebits gamochtnen. Chventan uke supta bavshvis chans. Ams jabasi shemdeg მოდი ვნახოთ ჩვენი მომზადებული კლიპი. მოგეხსენებათ, რომ ქართული ესტრადის მომღერლებმა კორონაზე იმღერეს COVID-19-ზე, ჩვენ კი თვითონ ქართული ესტრადის მომღერლებს ვუმღერეთ. Sağamos tsaze sakhshi miwedi ravnakhe neta dame guiana facebook chaute postebi chamos krole klipi unakhe sopos krians viana strapi testi Ахла мартла ჭირდება და ის პიგი გონია ახლა იწება ხელებს გადავიბა გავიკეთებ პირბატეს და სოუს უთა კითხულობ კომენტარებს გონი უბრალო სიკლიოს გვაჩვევე ვაქცინა ვერ გამოიგონეს და მას ვაძლევენ კლიპის ნახვის შემდეგ კორონა უკან დაიხევს დიდი დოზით ამის შეულებს ვერ გაუძლებს ეს სიმღერა თითქოს მოში გაუშვეს Uzko planet eleb maukan da gui brunes Winskits chlis mere Gada kwet sachlis gars Sami atas lartan ertat Am klips cha girtart Tkwes werdi twart
better day, just you and me. Stop corona, stop, stop corona. Stop corona, stop, stop corona. Stop corona, stop, stop corona. Ვისაც მართლა გინდათ დახმარება კორონასთან ბრძოლაში, შეგიძლიათ დარეკოთ მერიის ცხელ ხაზზე 72-22-22 და გახდეთ მოხალისეები, ჩაერთოთ წითელი ჯვრის აქციაში. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, როგორც ხედავთ ჯერჯერობით არაფერი გვეშველა და ისევ გრძელდება ჩვენი გადაცემა. Lider TV კვლავ გვაოცებს, იცით ალბათ ეს არხი, რომელსაც 7 მაყურებელი ყავდა, 7 subscriber და უკვე ძალიან დიდ მასშტაბებზე გავიდა, რაც ვახსენეთ. ამაც საერთოდ ან კიდიათ კორონა, ან არიციან არსებობის შესახებ რა. Და ესეთი სიუჟეტი დევს Lider TV-ზე, მის დეკოლტემ საჯდომი გაიდიდა. Ჩვენი სოსო არის ერთ-ერთი გადაცემის წამყვანი ამ არხზე. Საფო მიმახსოვს ბებია, რომელიც ძალიან ღრმა მოხუცებულობაში გარდაიცვალა, თუმცა მახსოვს მისი ფერუმარილი კოსმეტოლოგიური პროცედურები. არ ვიცი, ფერუმარილით თუ ადიდებენ ტრაქს. ასე არა ვარ. Ანუ ამ გოგოს უნდა შეუყვანონ ფერუმარილი. აი, გავაგრძელოთ. Ცხოვრობთ 21 საუკუნეში და წინ პლანზე წამოვიდა ესთეტიკური მედიცინა, პლასტიკური ქირურგია. ამიტომ დღეს შენ გაიკეთებ პროცედურას, მე ვიცი რომ შენ გჭირდება საჯდომის კორექცია. Და მოდი ერთად შევაღოთ ესთეტიკური მედიცინის ექსპერტის კარები და გავიკეთოთ საჯდომის კორექცია. Და გვიმასპინძლებს ქალბატონი ხატია ბედინაშვილი. Რა თქმა უნდა, ველოდები ხა ერთისულით მაქს როდიშავალ ქალბატონ ხატიასთან. მოგესალმებით, ეს ლიდერ შოუა, როგორც უკვე მიხვდით, მე სოსო კავკავაშვილი ვარ, გამომყევით. მე მგონი სოსო ისევ კომაშია, ჯერ არ გამოსულა. ასე მიყვება ცხოვრებას, კომით. გამარჯობა, გამარჯობა. როგორ ხართ? გამარჯობათ. ხალხოთა ხატია ზოგადად ტრადიციული მენტალობის მქონე ადამიანებისთვის, რომელთაც სხვადასხვა რელიგიებისთვის, ხშირ შემთხვევაში პლასტიკური ქირურგია, ესთეტიკური მედიცინა, ტატუაჟი, კედის კორექცია, გაზრდა, საჯდომის მოდელირება მიუღებელია. როგორ ვფიქრობთ, ეს მოსაზრება თქვენთვის მისაღებია თუ მიუღებელია? Ანუ ეს ცოტა ჩემთვის დამოკიდებული კითხვაა, რადგან შესაძლებელია რაღაც ეტაპზე ვეთანხმები, შესაძლებელია რაღაც ეტაპზე არ ვეთანხმები. დამაბნეველი კითხვა დასვა სოსომ და ქალიც არ დაიბნა და რაღაც ეტაპზე ვეთანხმები და რაღაც ეტაპზე არ ვეთანხმებიო. ეხა მიდი შლიფოვკა და მე გავკეთებენ. დღეს ჩვენი სტუმარია, მე მგონი წარდგენა არ ჭირდება, თემო დადიანი. მოგესალმები. ჩამორთმევა შეიძლება. როგორ ახარ თემო? კარგად, ხელი ჩამორთმევა შეიძლება და. რატომ იყურებ ეგრე გაკვირვებულ? ორი კვირა ადამიანი არ მინახავს, каранტინში ვიყავი და. კარგი შეგძინა ყოფილა თურმე. ადამიანთან უკვე არ არის პრობლემა, აი. ჩვენ ვართ. რატო იყავი каранტინში? რადგან ამერიკიდან ჩამოვედი, ვიყავი შტატებში შეჯიბრზე, სოფლიო ჯარების შეჯიბრი რა ესე ერქვა, მარინესების корпуსი მართავდა და იყო მონაწილეობა დაჭრა სამხედროებს შორის. მეტალზე დიდხანს ძლებს ვირუსი. სხვადასხვა მე თვითონ ორი კვირა ვიყავი каранტინში და ჩემი ჰიპოთეზები ორი კვირაზე მეტხანს იყო, იმიტომ რომ დიდხანს ძლებს მეტალზე ვირუსიო და და იმ მედლებზეც არის ბევრი რაც ჩამოვიდა. და მედლებიც მერე ჩამოვიდა სხვა რაისით. სხვა რაისით ჩამოვიდა და ეს არის, ხო? მინდოდა აქ რომ მომეტანა, მაგრამ ანუ ჩამოსულია უკვე. მაგრამ იმდენი ანუ ბევრი ოქროთ გამოდის მოძრაობა და ცოტა საშიში ეგეთ ამდენი ოქროთ მოძრაობა ქალაქში. კი, ეხა ამ დროს საშიშია, ხო? ის მერე დავტოვე სახეს, ხო?
ცხვის მე არ გამოდის. არა, ცხვის მე არ გამოდიოდა, აი, ვიცავ ყველანაირ წესებს. რამდენი ოქრო და რამდენი ვერცხლი და რამდენი ბრინჯაო? 4 ოქრო ავიღე, 3 ვერცხლი და 1 ბრინჯაო. ჯამში 8 მედალი ჩამოვიდა. აი 3 კაცი უკრავს ტაშს, იმიტომ რომ მეტი არ შეიძლება. ფოთაშორის ამ ორკვირაში каранტინში თვითონ იზოლაციაში ყოფნის პერიოდში, ანუ საკუთარი სხეულის მართვა ვისწავლე ძალიან მაგრად ამ ორკვირის განმავლობაში. ო, ანუ ვარჯიში და რა. ვარჯიში და რა, ის პულტი ხონდა დაკარგული, ფეხის პულტი და ვიპოვე. დავამუღავი მართვა. და ისე ზოგადად ამერიკაში როგორი სიტუაცია არის? ანუ რა ხდება, რა მდგომარეობა? ამერიკაში სიტუაცია რთულად იყო. ანუ მეც ის პერიოდი მომიწია უკვე რომ ძინვარებდა ეს ვირუსი, ასე რომ ვთქვათ. და მეც აღძარული მქონდა გარეთ გასვლა, რაღაც მაღაზიებში წასვლა. ანუ მეც ახალსრული მქონდა რომ რაღაც სუვენირი წამომიღო იქიდან, სხვა მაღაზიას წასულიყავი და ამისათვის ანუ არც მანქანას გიყოფდნენ, არც არაფერი, ანუ აღძარული იყო ბაზის დატოვება და საერთოდ საცხოვრებელი დატოვება, სხვა შეჯიბრი, საცხოვრებელი შეჯიბრი, საცხოვრებელი. თუმცა ჩვენ ხო სწავლავდი. ეგეთი სიტუაცია იყო და თუმცა ჩვენიერ დღეს გამოსდა ერთი ორგანიზაცია, ამერიკული ერთ-ერთი ორგანიზაცია, რომელმაც ჩვენ ქართველებს დაჭრა სამხედროებს გადმოგცა საჩუქრად 5 ცალი ელექტროეტლი. ხო. და ეს ელექტროეტლი გადის დაახლოებით 20-25 კილომეტრს. ხო. და ეგრევე გამიელო თავში ასმონო, გაპარულიყავი ამ ეტლით ბაზიდან. ნუ დავჯექი ეტლზე, გადავიდები ფეხი მეხზე და ჩავდე ეტლი. და გავედი, უნდა წასულიყავ მაღაზიაში, ასუნერის აყლიოთ. საში გავედი მთავარ ტრასაზე, ძალიან რთული მოძრაობა იქ მოიხსენებ, მე ეტლით მივგაზავდი ასე რომ თქვა და გამომეკიდა ის პოლიცია. ეტლით? ის მანქანით. მანქანით და გამაჩერეს, ჯარიმას გადარჩი ახლა, მართვის მოწובה მქონდა, ნასვამი არ ვიყავი და დამაბრუნეს ისე უგან. ო, საჯარიმოზე ხო არ გადაიყვანეს ეტლი? არა, პატივინცეს და გამოტანეს. გატანეს. და ისე არ გეშინია ამ კორონავირუსის, მაინც უხილავი მტერი არის. არა, საერთოდ არ მეშინია, ხა უხილავ მტერს მიჩეული ვარ თავიდან. ყოველივე. ხილავსაც და უხილავსაც, ხა? კი. დღევანდელი სიუჟეტი რაზე არის? ჩემი დღევანდელი სიუჟეტიც, ანუ ლოგიკურად სხვა რამეზეც ვერ იქნებოდა, არის ჩემი каранტინში გატარებული დღეები. თემატურად ახლა. თემატურად ეგ არის, კი. კაი, ნახოთ როგორ გაატარა 14 დღე каранტინში თემო დადიანმა. ვიყოფებოდი ამერიკაში, მარი კორს ტრაილზე, მივიღე მონაწილეობა 8 სპორტის სახეობაში, ჩამოვედი 8 მედლით, მაგრამ არ გაჭრა ამ ყველაფერმა და მაინც მომიწია თვით იზოლაციაში წასვლა. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ხუმრობით, პირიქით მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან კარგად ვუმკლადებით ვირუსთან ბრძოლას და მინდა რომ ეს, რა თქმა უნდა, დღიანი თვით იზოლაცია თქვენთან ერთად გავატარო. აა, ყველაფერი გავაკეთე. დანარჩენი 13 დღე რა უნდა ვაკეთო? შევჭამდა და ვიზინ. აა, ეს ჭამადა ძილი მომბეზდა ამდენი რა. პენწულის ჩელენჯი გამომიწვია. ნუ ამას ვერ კენწლი რა და აზიდებში გამომიწვია, აზიდებს ვაკეთებ მაგრამ. 1 2 52627 52628. ბევრი ადამიანი წერს რომ თვით იზოლაციის პერიოდში ნერვოზი აიკიდეს. მაგრამ მე ჩემთა ვერაფერს ნერვოზის ნიშნებს ვერ ვატყო. ალო. პესო, როგორ ახარ აშვები? ვიშავს პროდუქტები მოვიმარაგეთ, წვიმს გარეთ არ გავდივარ, ბებია კარგად პირბადეები ყვა, ანტისეპტიკები გავდევა, მაგრამ ვიხიდით. არ გეტყვის, მაგრამ ყოველთვის 3-4 ზე ბურე. კარგი, კარგი, კარგი. ალო, ბანკია? არა, არა, სესხლის თაობაზე არ გირეკავთ, არა. უბრალოდ რომ მელაპარაკოთ. კარგი, თიყოს სესხლის პირობები ამიხსენეთ იყოს. ჯანდაბას. ისე მარიამი ხო არ ხარ თქვენ? გუშინ მაგან კარგად ამიხსნა სესხლის პირობები. ნასი ჩუმია. კიდევ რამდენიმე წუთიდან ავით მოვლენ. შენი არ ვიცი, მაგრამ მე სერიოზული საჭიროების შეტანას ვაპირებ ამ კომპანიაზე. იყო ხარჯი ეგ, ნუ მომშვიდობები, ჯერ ადრეა. ცივა, როუზ შენ გადარჩები, იცოცხლებ. ბევრი შვილი გეყოლება, მოხუცი მოკვდები, ძალიან მოხუცი. ესე იგი, ვიღებთ ხალხს, დავჭრით წვილად,
კაც ესეთი ხმა უნდა ხონდეს იდეაში ესეთი. შემდეგ ვიღებთ წვანე ბულგარულს. რომას კარგი ხმა აქვს ეს უეჭველი კარგი გამოა. შემდეგ ვიღებთ წითელ წიწაკას, უბრალოდ ყუნწს მოვაცრით. ეგეთ ხმა უნდა ხონდეს. კარგი იქნება, კარგი ხმა ხონდა. შემდეგ ამ ყველაფერს ხაშავთ რა თქმა უნდა წყალში. ველოდებით 9:30 საათი. გავიდა 9:30 საათი, ვიღებთ კერძს, ყნოსავთ, როგორია. შემდეგ 7-დან ვასხავთ. დაანწყნარავთ, ვიღებთ ტელეფონს და ვიძახებთ კერძს. რამე გემრიელს. აქამდე თუ ვიყენებდით იდაყვებს კარის გასაღებად, არყის გასახსნელად, დაემატა კიდევ ფუნქციები. წიგნის გადაფურცლა, ტელევიზორის ჩართვა, გადართვა, ტელეფონის გამოყენებაც, დარეკვა. აი, თავისუფლად შესაძლებელია და რა თქმა უნდა, არყის გახსნა ისევ რჩება დაყვის ფუნქციაში. ჩემს დღევანდელ ბლოგში მე თქვენ გასწავლით, როგორ გავეკეთოთ სამხედრო კალოფლაჟი სახლის პირობებში. ვიღებთ ცოტაოდენ მიწას, უნდა იყოს შავი მიწა უცვლელად. ვამატებთ ცოტაოდენ მრავალძარღვას, მრავალძარღვა ფირმის უცვლელად. ვასხამთ წყალს და ვიწყებთ ნაყვას. და შემდეგ შევიზელთ ყრიმალებზე მარჯვნიდან მარცხნივ. მოგლედ, სულ ეს იყო. მადლობა მეგობრებო ყურადღებისთვის და ასევე გთხოვთ გამოიწეროთ ჩემი არხი ქაბული Daily Makeup. იზოლაციის ბოლო დღეა. ზოგი საინტერესო რამ აღმოაჩინე ამ დღეების განმავლობაში. მაგალითად ის, რომ ხეს, რომელიც ჩემი სახლის წინ დგას, 222 ფოთოლი აქვს. დღის განმავლობაში საშუალოდ 15 ჯერ შრიალებს. გზას, რომელსაც ჩემი სახლის წინ აგებენ, დაჭირდა 60 კუბამეტრი ასფალტი. ჩემ სიუჯეტში გამოვიყენე 722 სიტყვა. თქვენ თუ რამას გადაამოწმეთ, ესე იგი თქვენ იმყოფებით თვით იზოლაციაში. ფეხი არ ქონია, დავიხედე და არ მაქვს. გემშვიდობებით. კარგად ბრძანდებოდეთ. თითის არ მქონია, ჯანმრთელობას გესურვებთ. ზურამ პროტესტი გამოაცხადა, მეო სოფელშიო აღარ წავალო და თუ რატო თქვა ასე, უფრო კონკრეტულად გავიგოთ თვითონ მისგან. მომისმინე, მე გამოაცხადე კი არა, ჯერგერთი გითხარი. ხო. თან ტელეფონით გითხარი. ხო. და გუშინ გითხარი. ხო. ანუ წახვა? არა. აბა. კი, კუმისში კვიყავი, კვარა, კილიმანჯარო, კაკაია, კოშენ, ლაგერიახკ, აქ ბოლოში მოითხოვა კ. აა და კუმიში რატო წახვალ? შენ საპატივცემ უნდა წავედ. კვარაცხელი არო არ მაგიტო? კვარაცხელია ხარ ბიჭო? ერთი გვარის ყოფილა, ჯგერასე ვაგმა ბორა. და ერთი გვარის რანაირად ვარ შელეკიაშვილი. აა მაშინ ჯგერასე ვაგმა ბორა, ბორა, ბარა, ბორო, ბორო, ტელამ, ტორო, ტორო. ნემიხა, დიგე, დიგე, ნემიხა, ბებინამე. ო, სხვა გვარის ყოფილი. გაიდა, მართლა რატო წახვედი კუმიში? ჩემი წასვლა კუმიში განპირობებული იყო იმით, რომ რამე თუ და აქ უკვე ითხოს რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, მაგრამ უკვე ისე დავიბენე, რომ წინადადება ლოგიკურად ვერ შევკრავ. ხო. და ამიტომ მოკლედ და კონკრეტულად გიპასუხებ. ამაგის პირველი არის ძალიან მოკლე არის. პირველი კუმიში, აი ეს მოკლეა, და ეს ცოტა უფრო ცუდად გეტყვი. პირველი კუმიში წავედი, წინა ვარიანტი ჯობდა. რა მკითხე? რატო წახვედი კუმიში? ო, არის ეგეც, კი არის ეგ ვარიანტი. არ ვიცი მეგობრო, რა ვინემ რამე გაიგეთ? ანუ შენ თვითონ მაინც თუ იგებ. ა მე როგორ არის, ცი, ანუ გაგებით მესმის, მაგრამ ლაპარაკი მიჭის რა. კომპიუტერი ვიცი. ხო. თუ ეგეც არ ვიცი. ა კუმისე ვიცი სიმღერა. აბა მიჭი. Hello. It's me you are looking for. I can see it in your eyes და მე I can see it your
Smile. Kara. Lubimchik. Kargi, maladet smao, ochak. Մեր կինը կարգած չեմ խոս, հա։ Բրավո։ Ոնց է խաղի շենցան միջից, այսե։ Հելո, դա մեր չեմ խոս, դա չեմ խոս, հա։ Ոնց է քաղի շեվի ყան չեմ քիս, հա։ Կայ, շեն շեի ყանե դա մանամդե սյուժետ ունախավտ։ Գამარჯობა, მოგესალმებით. Ახა ხომოდაში ეს მისალმება. გამარჯობა, როგორ ახარ? Kargat çen, anu günşen, meme. Eha bim kopabit sopel kumiş. Nu, bim kopabira, bim kopabit, çen bim ilone ba bim kopaba. Anu me. Dres agar ali istrolo ay me da, çen, un prostor dres istrolo ali ro, çen da me, me da çen, anu sit kot kwen, amu vard milyar, ya kalapoti da, çen mi yazırt. Საინტერესო ფაქტი კუმისის შესახებ. კუმისში ასოებს თუ შევცვლით და რაოდენობას მივიღებთ კურტკას. 1462 წელს ქართველთა ლაშქარმა დაამარცხა თურქმანთა ლაშქარი. თუმცა აგერ კიდევ ორ შედავს დარჩენს. ერთობა ერთმანეთს ეფარებოდნენ. ბოდი თაქ თქვენი დედა კი. დედა თურქულად არ ვიცი როგორ არის. ის ორი თურქით დაამარცხე იმედია ისტორიაში შევალ როგორც ქართველთა 1000-იანმა ლაშქარმა დაამარცხა 2000-იანი თურქმანთა ლაშქარი და აქვე დაუმატებ იმას რომ მონღოლთა ურდო. ოღონდ ურდო არ ვიცი რას ნიშნავს, ალბათ ურდული ან ამ ეგეთი. ერთი პერიოდი კუმიში რეიკი შენიშნეს. აღსანიშნავია ეს ფაქტი, რომ რამდენჯერ მე აქ ჩამოვედი, იმდენჯერ რეიკი დააფიქსირეს. ან მე ვიყავი ის რეიკი, ან ის ორი თურქმენი. თუმცა გეტყვით, რომ ჩემი აზრით მე ვიყავი. ჯერ ეგეთი რეიკი არასწორია, სწორია რეიკა. და რეიკა არის რუსული, ქართულად არის ლარტყა. ლარტყა. ეტა იმი აპრილა გაჭერნოი. აღსანიშნავია, რომ კუმიში არიან კუმელი ქათმები. Kumeli katmebi arayan zaliyan smart katmebi. İşini kuerçeps distansi urat debe. Lato giyanat. Hayt çem su kan xedavt katam sromelis sayto targavs katams. Esti arayan kumeli katmebi. Ya Sitqa. Komisari modis kumisida. Adres sitqa komisaris magivat ixmareboda kumisari. Კომისის ტბის ქვევით არის დიდი კომისარიატი. ზევითაც არის, მაგრამ ამ ტბის ქვევითაც არის კომისარიატი. კომისარის გარდა ბევრი სიტყვა მოდის სოფელი კომისიდან. ძაღლი, ძუღლი, ვაფლი, ვუფლი, სუპი, სოუზი და სხვა მოავლი. სოფელი კომისი ზღვის დონიდან მდებარეობს 500 მეტრზე. ანუ სხვანაირად პოლიტრა. Bugatti Veyron-ი მაქსიმალური სიჩქარე 354 კმ/სთ სიჩქარე. Gepard-ი 100 კმ/სთ სიჩქარე. დასკვნა ერთი შეხედვით. Bugatti Veyron-ი გაასრებს Gepard-ს, მაგრამ ეგრე არ არის. ვერც Gepard-ი გაასრებს Bugatti-ს, ვერც Bugatti გაასრებს Gepard-ს. იმიტომ რომ კუმიში Gepard-ები Bugatti-ით მოძრაობენ. კუმისა თევზებს ძალიან უყვართ თბილისში მოგზაურობა, რაშიც მათ კეთილი თბილისელი მეთევზეები ეხმარებიან. კუმისზე ბევრი ლეგენდა არსებობს, მე მოგიყვებით ერთ-ერთს. აქ ერთხელ თურმე ერთი პატარა კუ მისეინობდა და შემთხვევით ფეხი დაუცურდა და წყალში ჩავარდა. ხოლო ამ დროს ანა მარია კიური ცდას ატარებდა. საკმაოდ საინტერესო ცდას. ხოლო ამ პერიოდში სანამ ეს ცდა ტარდებოდა, კუმის დაერქვა კუმისი. ხოლო თუ რატო დაერქვა არ ვიცი. პრინციპში ლეგენდა ვერ მოგიყევით, მაგრამ მე მოგიყვებ უცნაურ ამბავს, რომ ჩვენ ორნი ჩავჭით ზღაპრის იმ ფურცელზე, სადაც არაფერი არ წერია. ეხლა მუსიკის ფონზე თუ რეიკი გამოჩნდა უკან, ხო დააფიქსიროთ, მაგრამ როგორ დააფიქსიროთ, მე ხო თავში აღნიშნე, რომ რეიკი მე ვარ. ვაი რეიკი მე ვარ, ვაი მე, ვაი მე, გავდივარ, ვაი მე, ვაი მე, დამაფიქსირეთ. აი ასე თვალსა და ხელშუა დამთავრდა ჩვენი გადაცემა. მე ძალიან ვჩქარობ, იმიტომ რომ სახლში უნდა მივასწრო 9 საათამდე. ერთი კვირით გემშვიდობა, ღმერთს ებარებოდეთ. Thank you.
ვასიკო. არ დაგეჯახე. აუ მიგი. არა, იმას შენი უფრო ეშინია ახლა. ცოტა მიიწი, თორე მანქანა მიიწი. აი. ნახე როგორ იყურება, დო. Thank you.